ყოველდღე საჭიროა სახლის დალაგება, მტვრის, ჭუჭყის წმენდა, სამზარეულოში საკვები პროდუქტების ნამცეცების მოსუფთავება. როცა ცოცხი უსარგებლოა, იძულებულნი ვართ გამოვიყენოთ მოუხერხებელი მტვერსასრუტი. თქვენ ჯერ კიდევ გაქვთ ძველი, მძიმე და მოუხერხებელი მტვერსასრუტი და როგორი საზიზღარი საქმეა მტვრიანი ტომრის დაცვა. მტვერსასრუტი დიდ ადგილს იკავებს, მისი გამოტანა და შემდეგ დასუფთავება ნამდვილი თავის ტკივილია. თქვენ კიდევ ფიქრობთ, რომ მოუხერხებელი მტვერსასრუტი შეიძინოთ, ისედაც მოუხერხებელი მტვერსასრუტებიდან. საკმარისია დიდი და არაკომფორტული მოწყობილობებით სარგებლობა, რომლებიც ერთმანეთისგან მხოლოდ დიზაინით განსხვავდება და არაკომფორტულობით. მოვიდა ცვლილებების დრო. ყურადღება ძვირფასო ტელემაყურებლებო, სპეციალურად თქვენთვის, მხოლოდ TV Mall-ის სატელევიზიო შეთავაზებით წარმოგიდგენთ ყველაზე კომპაქტურ, მსუბუქ, ძლიერ, მოსახერხებელ და ხელმისაწვდომ ვერტიკალურ მტვერსასრუტს, რომელიც გახდება თქვენი ყოველდღიური დამხმარე. ეს სწორედ ისაა, რაც უნდა იყოს ყველა სახლსა და ოფისში, რადგან ასეთი მოსახერხებელი მოწყობილობა არასდროს შექმნილა. შეგიძლიათ დაივიწყოთ მძიმე მტვერსასრუტები და ცოცხიც კი, რადგან ეს ელექტრომტვერსასრუტი ისეთივე მძლავრია, როგორც დიდი მტვერსასრუტი და ისეთივე მსუბუქი, როგორიც ცოცხი. შეხედეთ, ვერტიკალური მტვერსასრუტი იმდენად მსუბუქი და მოსახერხებელია, რომ მისი გამოყენება ნებისმიერ დროსაა შესაძლებელი. ახლა, იმისთვის რომ მოასუფთავოთ სახლი ჭუჭყისა და ნამცეცებისგან, არ არის საჭირო გენერალური დასუფთავება. საკმარისია ჩართოთ ეს ვერტიკალური მტვერსასრუტი და რამდენიმე წუთში მიიღებთ იდეალურ სისუფთავეს. ვერტიკალური მტვერსასრუტი ძალიან სწრაფი და მოქნილია. ის ადვილად სრიალებს და წვდება ძნელად მისადგომ ადგილებს მაგიდისა და სკამების ქვეშ და ეფექტურად იღებს მტვერსა და ნამცეცებს. მტვერსასრუტი გორგოლაჭების დამსახურებით მსუბუქად მოძრაობს და არ კაწრავს ზედაპირს. მისი სამკუთხედის ფორმის თავი შესაძლებლობას იძლევა ეფექტურად მოასუფთავოს კუთხეები. მტვერსასრუტის თავი ძალიან მოქნილია და 360 გრადუსით ბრუნავს თავისი ღერძის გარშემო. მოხმარების დროს ძირითადი ნაწილი ბრუნავს 180 გრადუსით. რისი დამსახურებითაც მტვერსასრუტი მოქნილი და მოსახერხებელია. შეხედეთ, რა კომფორტულია მისი გამოყენება. მოწყობილობას 2 ლიტრიანი სანაგვე კონტეინერი აქვს, რომლის მოხსნა და დაცლაც მარტივია, მტვრიანი ტომბრის შეხების გარეშე. მტვერსასრუტის თავი, რომელიც თავისი ღერძის გარშემო 360 გრადუსით ბრუნავს, ძალიან მოქნილია. ახალი, კომფორტული მტვერსასრუტი. ეს არის 2 ერთში. მოხსენით თავი და დამაგრძელებელი სახელური და თქვენ მიიღებთ მინი მტვერსასრუტს. საწმენდი ტილოს გარეშე აიღეთ მაგიდიდან ნამცეცები ან მიმოფანტული ყავა. ხვიერი ან ნებისმიერი სხვა სახის ნაგავი მოსუფთავდება მომენტალურად. მიმოფანტული ნაგავი იქნება ის ასაღები მაგიდიდან, იატაკის კუთხეებიდან თუ ნაპრალებიდან, არ არის პრობლემა ამ პატარასთვის. მინი მტვერსასრუტი სწრაფად გაწმენთ თქვენს დივანსა და სავარძლებს ნამცეცებისა და მტვრისაგან. მიმოიფანტ ასველი საკვები, ჩვეულებრივი ცოცხი არ გამოგადგებათ. გამოიყენეთ მინი მტვერსასრუტი. ის ასევე მოსახერხებელია მანქანის დასასუფთავებლადაც. თუ რაიმე მიმოიფანტა, სწრაფად შეგიძლიათ მოასუფთავოთ. მაშასე, გამოიყენეთ ვერტიკალური მტვერსასრუტი ნებისმიერ ზედაპირზე. ლამინატი იქნება თუ პარკეტი, მეწლახი თუ ხალიჩა. ისეთი ხალიჩიდანაც კი, რომელსაც მაღალი ბეწვი აქვს, აიღებს ნებისმიერ ნაგავს. იდეალური შედეგი. გამოიყენეთ თქვენი ვერტიკალური მტვერსასრუტი ყველგან, სამზარეულოში, სააბაზანოში, სასადილო ოთახსა და ოფისში. მტვერსასრუტს აქვს გრძელი სადენი. შეგიძლიათ მოასუფთავოთ ხალიჩები მიკრობებისა და მტვრისაგან ზედმეტი ძალის ხმების გარეშე. და არ დაგავიწყდეთ, რომ ამ მტვერსასრუტის ყველაზე დიდი უპირატესობა მისი სიმსუბუქე და კომპაქტურობაა. იმდენად მსუბუქი და კომპაქტურია, რომ მარტივად შეძლებთ კიბეების მოსუფთავებასაც. თუ სახლში ხალიჩა გაქვს, მაშინ ვერტიკალური მტვერსასრუტი უბრალოდ აუცილებელია თქვენთვის. ის ეფექტურად მოასუფთავებს ხალიჩასა და უზრუნველყოფს სისუფთავეს ყოველდღიურად. კიდევ ერთი უპირატესობა. ის არ იკავებს დიდ ადგილს. შემოახვიეთ სადენი და დადევით კუთხეში. ყველაზე პატარა ბინისთვისაც კი მოსახერხებელია. გარწმუნებთ, ეს მტვერსასრუტი გახდება თქვენი შეუცვლელი დამხმარე. ახლა კი ყველაზე დიდი სიურპრიზი. თქვენ შეძლებთ შეიძინოთ ეს საოცარი მტვერსასრუტი 2 ერთში დაუჯერებლად დაბალ ფასად, არა 400, არა 300 და არც 200 ლარად. დაგვირეკეთ კომპანია TV Mall-ში და შეგვიკვეთეთ 10 წუთის განმავლობაში და ამ ვერტიკალურ 2 ერთში მტვერსასრუტს შეიძენთ მხოლოდ 109 ლარად. დიახ, თქვენ სწორად გაიგონეთ, მხოლოდ 109 ლარად შეიძენთ ელექტრო 2 ერთში მტვერსასრუტს. დარეკეთ ახლავე, რაოდენობა შეზღუდულია. 205 14 14